Шезгудули, შესაძლებლობები პირთან, რესოციალიზაციისა და ადაპტაციის მიზნით ტყიბულში უკვე დიდი ხანია ორგანიზაცია ნაბიჯი ტყიბული შეიქმნა, რომლის დამფუძნებელიც გიგა სოფრომაძეა. Იმის გამო, რომ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირების პრობლემები მისთვისაც უცხო არ არის, გიგა მათ დასახმარებლად მუნიციპალიტეტის მასშტაბით მდგომარეობა შეისწავლა და ცენტრის გახსნა გადაწყვიტა. Ცენტრის სრული დატვირთვით ამუშავების შემდეგ გეგმაშია მის ტერიტორიაზე სოციალური საწარმოები შექმნა, სადაც პირველ რიგში მუშაობისათვის შესაბამისი შესაძლებლობების მქონე ბენეფიციარები და მათი ოჯახის წევრები დასაქმდება. Ცენტრის გასახსნელად ყოფილი მერვე საბავშვო ბაღის შენობა შეირჩა, რის შემდეგაც მისი იჯარით გადაცემასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები გამგეობასთან მიმდინარეობდა. 31 დეკემბერს კი უკვე აღნიშნული შენობა 10 წლის ვადით ორგანიზაცია ნაბიჯი ტყიბულს სარგებლობაში გადასცეს. ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების პირდაპირი განკარგვის წესით გადაცემის შესახებ ხელშეკრულებას მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობიზონ გვენეტაძემ ამ დღეს ხელი თავად მოაწერა. Მართლაც პირველი ნაბიჯი გადაედგა იმ ორგანიზაციის მისამართით და დღეს გავაფორმეთ ხელშეკრულება. Მე ამით ამაყი ვარ. ჩვენ ეს აღნიშნეთ კიდევაც ჩემი აპარატი მოადგილეების თანდასწრებით და მორალურად, ზნეობრივად რომ ვიყოთ გამართლებულები და მართლები ერთთან და ბერთთან, ჩვენ თვით რომ ეს ამით არ მთავრდება ჩვენი ურთიერთობა, ამით იწყება ჩვენი ურთიერთობა სამომავლოდ. დღეს 2014 წლის ბოლო დღეს უკვე მუნიციპალიტეტთან გავაფორმეთ საიჯარო ხელშეკრულება 10 წლიანი ვადით, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს ჩვენი დასახული მიზნები, რაც ჩაფიქრებული გვაქვს, დავიწყოთ მისი განხორციელება. Да ტყიბულელი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის გავაკეთოთ ის ყველა საჭირო და აუცილებელი საქმე, რასაც სამართლიანობა მოითხოვს, რასაც ადამიანობა მოითხოვს, რასაც კანონმდებლობა მოითხოვს. Მე მინდა მივულოთ, რომ ეს დიდი დღე თითოეულ ტყიბულელს განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, რომლითვისაც ეს ნამდვილად დიდი დღე არის და ეს გამოჩნდება სამომავლო საქმიანობაში. Შეხვედრას ამ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან შესაბამისი სამსახურის უფროსებთან ერთად გამგებლის მოადგილეები შალვა გაბრიაძე, შალვა ჯიშკარიანი და სოფიო ბოჭორიშვილი ესწრებოდნენ.